შევარდნაძის პრეს-ცენტრის ყოფილი უფროსი ბატონი კახა იმინაძე ერთში ყოფილა საქართველოს იმაში, რა ქვია, გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში და არავინ არ იცის ეს მისი ოჯახის გარდა. Natural demisa ro es kats ijdas da dgedagami atsqodes briefingebs konferentsiebs shtabinashi gaeros da mtem soplios agebinebdes rats khdeba ak da khdeba sashineleba rats araxsos katsobrobis istorias megobrebo chven gvaxsos da vitsit istoriidan okrosieb tskheleba vitsit saneleblebis omi sakhmtsifoeb shoris brilliantebis madziebelni magram jonjolis gamo adamienis dajera dapatimreba samkhvedro tsqve daqvana კაცობრიობის სისტემა რაც და ეს ჩვენს თავს ხდება, ეს ხდება საჩხერეში, ეს ხდება ქართლის რეგიონში და გამოდის ისე რომ ეს წლები, სხვადასხვაში ახლა მე არ ვამბობ ამას იმისათვის რომ ეს არის საერთო ეროვნული საკითხი, ეს არ არის არც პარტიული არც წინასაარჩევნო თემა. ეს წლები მე დავბივარ იმ გადაღობის დროს და მე ვებლანდები ფეხში რუს მესაზღვრებს, დისჩიც, აცშიც, ჯარიაშენშიც, იმაში რა ქვია, ხურვალეთში და ყველგან. დღეს რა უნდა არავინ არ ჩამოდის ხელისუფლებიდან გიორგი და თუ რაღაცა კნავილი მოისმის მთავრობიდან ეს გახლავთ პუტინის ნომრიანი აგენტის ზაქარეიშვილის განცხადებები იმის თაობაზე რომ არაფერი არ ხდება ყველაფერი არის კარგად და ეს გახლავთ ბატონი აბაშიძის იმედის მომცემი დაპირებები რომ აი კარასიტან შეხვედრის შემდეგ ყველაფერი იქნება შესანიშნავად და ამ დროს კარასინს იმ დღეებში გააქვს სახელმწიფო სათათბიროში სარატიფიკაციოთ აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის გასამაგრებელი დოკუმენტები და გამოდის მომხსენებლად და იმკაც უჯდები ჩვენ და ვერაპარაკებით რა რა დღენაზეა საუბარი საერთოდ უნდა შეწყდეს ეგ რა გზა აქვს